შუადღე მშვიდობისა. გერმანიის პასუხი იქნება ცალსახა, დიახ. ეს კანდიდატი სტატუსის მინიჭებამდე გერმანიის ელჩის პიტერ ფიშერის ძალიან იმედიანი პოზიცია იყო დეკემბრის დასაწყისში. გერმანია ახლაც ლიდერობს იმ ქვეყნებს შორის, რომლებმაც მხარი დაუჭირეს ევროპის გაფართოებას, საქართველოს, მოლდოვას და უკრაინის ევროპასთან დაახლოებას. ახლაც რუსეთის ბარბაროსული ომის პირობებში უკრაინის წინააღმდეგ შოლცის მთავრობა განსაკუთრებულ დახმარებას უწევს ქვეყანას და რაც მთავარია, მოკავშირეების მოკრებასაც ცდილობს კიევისთვის. გერმანია საქართველოს დიდი ხნის პარტნიორი და მეგობარია. ამიტომ მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის პოზიცია საქართველოს განვითარების უკიდურესად კრიტიკულ და მნიშვნელოვან მომენტში. იწყება 2024 წელი, ქვეყანა ევროპასთან ურთიერთობის ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეს, უნდა ჩაატაროს მართლაც გადამწყვეტი არჩევნები, შეასრულოს ევროპული დავალებები, მათ შორის დეოლიგარქიზაცია და დეპოლარიზაცია, მაშინ როდესაც ბიძინა ივანიშვილი ფორმალურად მესამედ მობრუნდა პოლიტიკაში. საინტერესოა, როგორ უყურებს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს, საქართველოს შანსებს ევროკავშირის დამფუძნებელი, გავლენიანი და ძლიერი ქვეყნის ელჩი. პეტერ ფიშერია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და მასთან ვისაუბრებთ ბოლო პერიოდის ყველაზე აქტუალურ თემებზე. საქართველო-გერმანიის ურთიერთობებზე, ევროკავშირის გაფართოებაზე, მათ შორის ბოლო პერიოდის შეთანხმებაზე საქართველო-გერმანიის მთავრობებს შორის, რომელიც ორივე ქვეყნისთვის საინტერესო სენსიტიურ თემას ეხება მიგრაციას. ასე რომ წინ ძალიან საინტერესო ეთერი გველის, მე შეგახსენებთ, რომ ეს დღის სტუმარია, მენაცია გოგსაძევარ, ჩვენს შეკითხვებს კი რამდენიმე წამში უკვე საქართველოში გერმანიის სრულუფლებიანი ელჩი პეტერ ფიშერი უპასუხებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მივესალმებით ჩვენი სტუდიის სტუმარს, მოგესალმებით ბატონ ფიშერ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად ჩვენი სტუდიის სტუმარი. და მართლაც უნიშნელოვანესი წელია საქართველოსთვის, სოფლიოსთვის, ევროკავშირისთვის და ბევრი მოვლენა მოახდენს გავლენას ჩვენს ქვეყნის შიგნით და გარეთ მიმდინარე პროცესებზე. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც საქართველოსთვის არის ის, რომ ქვეყანა უნდა გადავიდეს ახლა ევროკავშირთან ურთიერთობის ახალ ეტაპზე, შეასრულოს 9 პუნქტიანი დავალება. თუ კი აქამდე კანდიდატის სტატუსის მინიჭების პირობებში გადამწყვეტი იყო ქართველი ხალხის ნება და ურყევის სურვილი. ასევე გეოპოლიტიკური ვითარება, ახლა შემდეგ საფეხურზე მოლაპარაკებების დიალოგის დაწყებაზე რა იქნება მნიშვნელოვანი და შეუძლია თუ არა ქვეყანა ამ ეტაპზე გადავიდეს დავალებების შესრულების გარეშე. So thank you Natya for having me on. დიდი მადლობა ნათია დაპატიჟებისთვის. 2024 is a very important year for Georgia. 2024 წელი ძალიან მნიშვნელოვანი წელია საქართველოსთვის და ევროკავშირისთვის. საქართველოს მიიღოს კანდიდატის სტატუსი წლის ბოლოს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და ასევე ევროკავშირისთვის. ეს არის ჩვენი ერთობლივი ინტერესი. Now Georgia is officially a candidate. ეხლა საქართველო უკვე ოფიციალურად არის კანდიდატი ევროკავშირის და გაერთიანების პროცესის სიჩქარე და ასე ვთქვათ ნაბიჯები უკვე დამოკიდებული იქნება საქართველოზე, როგორ შეასრულებს ის დავალებებს, როგორ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რომელიც მოსალოდნელია და მოთხოვნადია ევროკავშირში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს უნდა დაიწყოს მოლაპარაკებები გაერთიანებაზე და 2024 გამოიყენოს, რაც შეიძლება უფრო ნაყოფიერად. ევროპულმა კომისიამ უნდა დაიწყოს საქართველოს ინფორმაციის შეგროვება და შეფასება იმისთვის, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ 9 რეკომენდაციასთან არის დაკავშირებული საქართველოს ასე ვთქვათ სიტუაცია ევროკავშირში და ამასთან დაკავშირებით უნდა მოხდეს ინფორმაციის შეგროვება და შეფასება. სექტემბერ-ოქტომბერში კომისია
ასევე მოამზადებს ამ რეკომენდაციის შესრულებაზე ანგარიშს და მერე ევროპულმა საბჭომ სამიტის დროს უნდა შეაფასოს საქართველოს შანსები და ეს მოხდება სხვა ქვეყნებთან ერთად. იმედია რომ საქართველო თავის საშინაო დავალებას შეასრულებს და 2024 წლის დეკემბერში საქართველოს მიენიჭება უფლება რომ დაიწყოს მოლაპარაკებები გაერთიანებაზე ევროკავშირში. მაგრამ რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი საქართველოს ხელისუფლება პირობებს არ შეასრულებს. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ როდესაც მოვიდა ვენეციის კომისიის დასკვნა, სადაც ლაპარაკი იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაკომპლექტებაზე, ქართულმა ოცნებამ განაცხადა რომ მათთვის ეს არ არის სავალდებულო ამ ყველაფრის გათვალისწინება და შესრულება. ახლა, როდესაც ლაპარაკია ამ 9 პუნქტიანი დავალების შესრულებაზე და ერთობლივი ჯგუფების შექმნაზე ოპოზიციასთან ერთად, ოცნება თითქოს ორჭოფობს. და ამბობს რომ არ არის ეს მნიშვნელოვანი, ახლა ოპოზიციასთან ერთად ამ თემებზე იმუშავებს თუ არა. აი რა ხდება ამ შემთხვევაში? Well, the good thing about the accession process is მიღების პროცესში კარგია ის რომ ევროკავშირი ამბობს არა მხოლოდ იმას, რომ ეს არის პირობები და აბა მიდით ახლა შეასრულეთ ეს პირობები. ამ შემთხვევაში ევროკავშირთან ერთად უნდა იმუშაოთ ამ პირობების შესრულებაზე. საქართველოსთან ერთად ვიმუშავებთ ამ საკითხებზე. ჩვენ ვამბობთ, რომ ქვეყანა უერთდება ევროკავშირს და არა ამ ქვეყნის მთავრობა. ამ ევროკავშირს უკავშირდება სამოქალაქო საზოგადოება, მოსახლეობა, ხალხი და არა მთავრობა და ამიტომ ჩვენ ვეცდებით რომ საქართველოსთან ვიმუშაოთ ამ საკითხებზე იმისთვის რომ საქართველო მიაღწიოს წარმატებას make progress progresses მიღწევაში. როგორც თქვი, ეს არის უკვე საქართველოს ხელში რა სისწრაფი და რა ხარისხით შეასრულებს დაყენებულ ვალდებულებებს. და თუ საქართველოს უნდა რომ დავიწყოთ მოლაპარაკებები გაერთიანებაზე 2024 წლის დეკემბერში საქართველოს უნდა გააკეთოს ყველაფერი ამის მისაღწევად. გასაგები, ანუ საქართველოს უნდა შეასრულოს დავალება იმის რომ გადავიდეს ახალ ეტაპზე. მაგრამ ახლა მნიშვნელოვანია რა გავლენას ახდენს ამ პროცესებზე ის ფაქტი, რომ ბიძინა ივანიშვილი ღიად ერთვება პოლიტიკაში უკვე მესამედ. თქვენი აზრით რა მოყვება ამ ყველაფერს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. როგორ შეხედავენ პარტნიორები ამ ვითარებას და მაშინ, როდესაც ერთ-ერთი მთავარი პუნქტი არის დეპოლარიზაცია და დეოლიგარქიზაცია. ივანიშვილი, რომელიც ამ კრიტერიუმებს ყველაზე კარგად თავად აკმაყოფილებს, ოლიგარქის კრიტერიუმებს, ამ პროცესებში რა როლს ითამაშებს? Well, you know, I'm not an expert on საქართველოს შიდა პოლიტიკაზე ექსპერტი Georgian democracy და ასევე საქართველოს დემოკრატიაზე ეს საქართველებმა უნდა გადაწყვიტონ. I think we'll have to see. უნდა ვნახოთ, დავაკვირდებით რა იქნება გავლენა does in the future. რასიზავს ივანიშვილი მომავალში. ნამდვილად დეპოლარიზაცია არის ერთ-ერთი 9 პუნქტიდან და ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი არის ევროკავშირისთვის ის რომ სახელმწიფო იყოს პლურალისტული დემოკრატია. მდგრადი პლურალისტული დემოკრატია. რაც ნიშნავს თავისუფალ არჩევნებს, დამოუკიდებელ ინსტიტუტებს, რომლებიც კანონის უზენაესობას ექვემდებარება
it must be secure. ეს უნდა იყოს გარანტირებული უფლებები და პირობები იმისთვის, რომ საქართველო გახდეს დემოკრატიული ქვეყანა და როგორც იცით, კავშირი არის ჩვენი გარანტორი უსაფრთხოების და ასე ვთქვათ, სიმშვიდის და მშვიდობის და ასევე არის გარანტორი დემოკრატიული ფასეულობების დაცვის და დეპოლარიზაცია არის ის მოთხოვნა, რომელსაც უყენებთ ყველა ქვეყანას, რომელიც აპირებს ევროკავშირის შეერთებას და ინტეგრაციას ევროკავშირში. იმიტომ რომ საქართველო საკმაოდ პოლარიზებულია და ეს წარმოადგენს პრობლემას დემოკრატიისთვის. როცა პოლიტიკური პარტიები ან პოლიტიკური პროცესის მონაწილეები არიან პოლარიზებული და ერთმანეთს უპირისპირდებიან The others are so wrong that they have no და ერთმანეთს აბრალებენ ყველაფერს ძალიან რთულია დემოკრატიისთვის რომ მიაღწიონ შემთხვევაში რაღაცა კონსენსუსს ჩვენ ვიცით რა არის ქვეყნისთვის სწორი მიმართულება და კაი ცხოვრება და ამიტომ ეს აქ უნდა მოხდეს კომპრომისები იმისთვის რომ ერთიანი პოზიცია განვითარდეს ქვეყნისთვის და იმედი მაქვს რომ საქართველო მოახერხებს 2024 წელს მაშინ როცა გაქვს არჩევნები მოახერხებს ამ ექსტრემალური პოლარიზაციის დაძლევას ჩვენ ხედავთ რომ პოლარიზაცია მოედო მთელ მსოფლიოს ანუ პოლიტიკურ პარტიებს სურვილი კი არა აქვთ რა აქვთ საერთო ანახონ მოსახლეობას, მაგრამ ძირითადში აქცენტს აკეთებენ იმაზე, რითი განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ძალიან მნიშვნელოვანია რომ საერთო რაღაცა აზრამდე მივიდნენ იმისთვის, რომ ქვეყანამ სწორედ იფუნქციონიროს. და არ არის კაი იდეა რომ თქვათ რომ მეორე მხარე თუ მოვა სათავეში ეს იქნება ანუ ქვეყნის ბოლო დასასრული მე არაფორმალურ მმართველობაზე მინდოდა გადავსულიყავი, მაგრამ თქვენ იმ ბოლო წინადადებიდან გავაგრძელებთ საუბარს. ანუ იმ შემთხვევაში თუ კი არჩევნებში შეიცვლება პოლიტიკურ ძალთა ბალანსი, ანუ შეიცვლება მმართველი პარტია და სასურველ შემთხვევაში იქნება კოალიცია. იქნება თუ არა ეს დემოკრატიზაციის გზაზე წინ გადადგმული ნაბიჯი, ვიდრე დარჩეს ის ერთპარტიული მმართველობა და არაფორმალური მმართველობა, რომელიც ჰქონდა საქართველოში. That's up to the Georgians. ისევ ქართველების გადასაწყვეტია ეს. Should have a free ქართველებს უნდა ქონდეთ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. One of the 9 points that ეს არის ერთ-ერთი პუნქტი ამ 9 რეკომენდაციიდან. And as I said, და როგორც უკვე ვთქვი, ევროკავშირი like a club ეს არის ასე ვთქვათ კლუბი პლურალისტური დემოკრატიების და თუ საქართველო მიაღწია პროგრესს ჩაატარა ვთქვათ სამართლიანი არჩევნები the election outcome you and your Georgian compatriots will have to decide. მაშინ თქვენ ქართველებმა უნდა შეაფასოთ ამ არჩევნების შედეგი. რამდენად თავისუფალი არჩევნები იყო. კი ბატონო, ერთს დავაზუსტებ, ვინაიდან თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ევროკავშირი ეს არის პლურალისტური დემოკრატიის კლუბი, არაფორმალური მმართველობა, სახელმწიფო ინსტიტუტების მიტაცება გამოადგება ქვეყანას, რომელიც მიდის კანდიდატის სტატუსის შემდეგ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე? თუ პირიქით ეს იქნება დაბრკოლება და პრობლემა. Informal governance? Informal governance, yes. არაფორმალურ მიტაცებული ინსტიტუტები.
Good thing about the European Union that nothing is a mystery. ევროკავშირში არაფერი არ არის დამალული და ყველა წესი და რეგულაცია არის ღია და ჩვენ ყველამ ვიცით რას ნიშნავს ევროპულ გაგებით დემოკრატია ჩვენ ვიცით ევროკავშირის რეკომენდაციები რას წარმოადგენს და საქართველოსთან როგორ მუშაობს ევროკავშირი და ჩვენ ვხედავთ ამას ყველაფერს იმ რეკომენდაციებში, რომელსაც ევროკავშირი აძლევს საქართველოს. ჩვენ ვიცით რა არის სტანდარტი და ჩვენ ვიცით როგორ უნდა შეფასდეს ეს სტანდარტები. გასაგებია. მოდით გადავიდეთ თავად ახლა ევროპულ დავალებებზე და პუნქტობრივად გავყვეთ, რამდენადაც შესაძლებელია. ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა და დავალება საქართველოსთვის არის, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა თანხმედრაში უნდა იყოს ევროპის საგარეო პოლიტიკასთან. ჩვენ ხშირად მოვისმინეთ კრიტიკა იმის გამო, რომ რუსეთთან ფრენები აღადგინა საქართველოს მაშინ, როდესაც უკრაინასთან ომის ფონზე ეს ამ ყველაფრისგან თავს იკავებენ სხვა ქვეყნები. სამწუხაროდ ამ კვირაში გაირკვა, რომ კიდევ დაემატა ახალი რეისები რუსეთის სხვადასხვა ქალაქებსა და თბილისს შორის. რუსეთისთვის ცის გახსნა ეწინააღმდეგება თუ არა ევროპის საგარეო პოლიტიკას, ან არის თუ არა მასთან ერთად თანხმედრაში და გვეხმარება თუ არა კიდევ ერთხელ ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე. Yes, so as a country gets closer to the European Union, რაც უფრო უახლოვდება ქვეყანა ევროკავშირს, ევროკავშირი თulis რომ ამ ქვეყანამ სულ უფრო და უფრო უნდა გაიზიაროს საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკა ევროკავშირის 40 to 50%. და ჩვენ ვიცით რომ 40-50% არის საქართველოს მიერ ამ პოლიტიკის გაზიარების და ჩვენ მოველით უფრო მაღალ პროცენტს. There's no requirement, there's no legal requirement. ეს არ არის მოთხოვნა იურიდიული, მაგრამ ვიცით რომ საქართველოს გარკვეული მდგომარეობაშია და რუსეთთან უწევს ურთიერთობა. საქართველოს აქვს ეს ტერიტორიები, რომელიც მიტაცებულია და აქვს გამოწვევები. Mindful of. Da amas უნდა გაუწიოს ანგარიში where we hope and expect that there will be more and more alignment from Georgia. Maინც ველოდებით საქართველოსგან სულ უფრო და უფრო მეტ გაზიარებას ევროკავშირის საგარეო პოლიტიკისა. იმიტომ რომ ერთ-ერთი პირობა გაერთიანების არის ამ ევროკავშირის მიზნების და ფასეულობების გაზიარება. We also understand why Georgia hasn't adopted any sanctions against Russia. Sankcjebs Rusetis წინააღმდეგ სიფრთხილეს იჩენს. ჩვენ გვესმის. Territory is not a place where there is systematic violation of our sanctions or US sanctions or other sanctions. არა ტერიტორია სადაც მუდმივად ხდება ამ სანქციების დარღვევა. Let's put it this way, if Georgia or when Georgia joins, I think Georgia will მაგრამ თუ join. საქართველო თუ შემოგვიერთდება, Georgia has to adopt all EU legislation. მაშინ ყველანაირი At this time point, our EU legislation right now, there are no flights და from ევროკავშირის კანონმდებლობა უნდა შემოიღოს და ის ასე ვთქვათ სანქციები, რომლებიც დაწესებულია რუსეთის წინააღმდეგ. Hopefully by the time Georgia joins, იმედია იმ დროისთვის, როცა საქართველოს შემოუერთდება ევროკავშირს, რუსეთთან მდგომარეობა შეიცვლება. ჩვენც ასევე გვინდა გქონდეს კაი ურთიერთობა რუსეთთან, მაგრამ იმდენად რამდენადაც რუსეთი არღვევს ტერიტორიულ მთლიანობის პრინციპებს და ცდილობს რომ სამხედრო ძალის გამოყენებით თავისი ნება დაამყაროს სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე, ჩვენ ამას ამ ეტაპზე ვერ შევასრულებთ.
გასაგებია სანქციებთან დაკავშირებით მე თალკე მინდა დამეკითხა, მაგრამ თქვენ უკვე რეალურად პასუხი გაეცით ამ შეკითხვასაც, მაგრამ რუსეთიდან მომავალ სხვა საფრთხეზე მინდა ახლა გავაგრძელოთ საუბარი, რომელიც უკავშირდება ოჩამჩირის ბაზას. მას შემდეგ რაც სევასტოპოლში რუსეთის ფლოტს აქვს ძალიან მძიმე მდგომარეობა, შავი დღე დაადგა მართლაც შავ ზღვაში რუსეთს, ახლა სევასტოპოლიდან გემების გამორიდებას რუსეთი ცდილობს ოჩამჩირეში. და იმ შემთხვევაში თუ კი ეს ბაზა აღდგება და რაიმე ტიპის პროვოკაცია ან საფრთხე იქნება მოსალოდნელი, საკმაოდ მკაცრი განცხადება გააკეთა ნატოს წარმომადგენელმა სამხრეთ კავკასიაში ხავიერ კოლომინამ, მაშინ ამაზე რეაგირება ექნება ნატოს. რამდენად აღიქვამთ ამას, ამ გადაწყვეტილებას რუსეთის ხელისუფლების მართლაც საფრთხეთ საქართველოსთვის და რა უნდა გააკეთოს საქართველოს მთავრობამ, ან რას უნდა აკეთებდეს, რომ ამ სიტუაციაში ქვეყანა ძალიან არ დაზარალდეს. So I think the international community is observing this situation carefully. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება საერთაშორისო თვალყურს ადევნებს ამ სიტუაციას. There's not really a military base there. ეს არ იქნება ნამდვილი სამხედრო ბაზა. We are observing Russia's global activities. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ რუსეთის მსოფლიოში მოქმედებას. In my opinion, მე ვფიქრობ, რომ Russia is facing grave challenges as a consequence of its criminal decision to invade იმასთან დაკავშირებით, რომ ესეთი კრიმინალური გადაწყვეტილება მიიღო უკრაინაში შეჭრაზე. Russia is on the back foot and will continue to be რუსეთი გადაწეულია უკანა ეზოში და მე ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავისი პოლიტიკა სტრატეგიული ვთქვათ, ასე მოთმინების გააგრძელოს. It's important for all of us not to fall into every trap that Russia sets for us. მნიშვნელოვანია, რომ ყველა იმ ასე ვთქვათ საფრთხეში არ შევაბიჯოთ, რომელსაც რუსეთი გვიგებს to make us მნიშვნელოვანია to remind us that it's there, it can cause trouble. რუსეთი ამას აკეთებს იმისთვის, რომ შეგვახსენოს ჩვენ, რომ ის ადგილზეა და შეუძლია, რომ შეგვიქმნას პრობლემები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამას ყურადღებით უნდა დავაკვირდეთ და not to respect Georgia's territorial sovereignty and integrity და მნიშვნელოვანია, რომ would not be accepted. ჩვენ არ უნდა მივიღოთ ის, რომ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს რუსეთი არ მიაგებს სათანადო პატივს. დღეს მეორე ფრონტის საფრთხე, რომელზეც ხშირად ლაპარაკობდა საქართველოს ხელისუფლება, ეს ოჩამჩირე მართლაც რეალურად გამოიყურება ძალიან კარგ მაგალითად ამ შემთხვევაში. და აქვე მინდა სწორედ მეორე ფრონტის თემა გავაგრძელო, იმიტომ რომ 9 პუნქტიდან ერთ-ერთი მთავარი იყო დეზინფორმაციის კამპანიის შეწყვეტა. საქართველოს ხელისუფლების მიმართ რამოწოდებაც იყო გაკეთებული, თუმცა ხელისუფლება, როდესაც ევროკავშირზე ლაპარაკობდა, მუდმივად ლაპარაკობდა იმაზე, რომ დასავლეთს, ამერიკას, ევროკავშირს უნდა საქართველოს ომში ჩათრევა და აქ მეორე ფრონტის გახსნა. ბოლო პერიოდში თითქოს შეწყდა ეს ნარატივი, მაგრამ რაში ჭირდებოდა ეს საქართველოს მთავრობას და ხომ არ ფიქრობთ, თუ კი ისევ გაუჭირდება 9 პუნქტიანი დავალების შესრულება, გააცოცხლებს თუ არა საქართველოს მთავრობა ისევ თავისი დეზინფორმაციული და პროპაგანდისტული კამპანიის ამ მეინსტრიმს. So I don't like this talk about a second front. არ მინდა მეორე ფრონტზე ვილაპარაკო. Germany's, the European Union's goal is to გერმანიის და ევროკავშირის ასე ვთქვათ, მიზანი არის ამ ომის დასრულება და არა გაფართოება და ამიტომ ნულოვანი ინტერესი გვაქვს მეორე ფრონტის გახსნაში.
open a second front. არავის არ შეუთავაზებია საქართველოსთვის მეორე ფრონტის გახსნა. ბევრი ადამიანი ლაპარაკობდა გლობალურ ომის პარტიაზე, რომელსაც უნდოდა მეორე ფრონტის გახსნა. მაგრამ ეს არც ევროკავშირს, არც ჩვენ ამერიკელ პარტნიორებს არანაირი სურვილი არ ჰქონდათ აქ მეორე ფრონტის გახსნის. ეს არ ეხმარება ესეთი ნარატივი არ ეხმარება სიტუაციის გაუმჯობესებას. Sometimes in Georgia, ზოგჯერ საქართველოში ტრიალებს ინფორმაცია ევროკავშირზე, რომელიც არის კრიტიკული და ცრუ. კრიტიკულს არაფერი უშავს, მაგრამ ცრუ ინფორმაციის გავრცელება არ უწყობს ხელს. აი, ხშირად გვეუბნებიან ქართველები, მაგრამ შეხედეთ თქვენ ქვეყნებში რა ხდება. მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ შეუერთეთ ევროკავშირს, ყველაფერი უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ მოსახლეობას და მიაწოდოთ ზუსტი ინფორმაცია. ჩვენ კრიტიკას არა მხოლოდ ვეწინააღმდეგებთ, მაგრამ მივესალმებით, მაგრამ დეზინფორმაცია და პროპაგანდა არ არის კაი იდეა, თუ გინდა ევროკავშირს შეუერთდე. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ასეთი ტიპის ინფორმაციის წინააღმდეგ იყოთ აქტიურები და ასე ვთქვათ, სახელმწიფო აქტორებმა, მათ შორის რუსეთმა, ისინი ცდილობენ, რომ ასეთი ტიპის ინფორმაცია გაავრცელონ და აქ გამოდის, რომ გვაქვს ნარატივების შეჯიბრი, რომელზეც სადაც ლაპარაკი არის იმაზე, რომ ევროკავშირი არის სუსტი და ეკადენტური და რუსეთი არის ძლიერი და იღებს სწრაფ გადაწყვეტილებებს, მაშინ როცა ევროკავშირი ასე იგი გადაწყვეტილების მისაღებად ხარჯავს გარკვეულ დროს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მთავარია ინდივიდუალური თავისუფლება და მნიშვნელოვანია ინოვაცია, ასე ვთქვათ, აღორძინება და ადამიანების კაი ცხოვრება. და ჩვენ იმისთვის რომ ესე იგი დავნერგოთ ის რასაც ლაპარაკობთ, ამიტომ უნდა შევეწინააღმდეგოთ იმ ცრუ ინფორმაციას, რომელიც ევროკავშირზე ვრცელდება. დიახ, მართალია თქვენ არ გიყვართ ამ მეორე ფრონტზე საუბარი, მაგრამ მეორე ფრონტის თემა იმდენად აქტუალური იყო ქართული ოცნებისთვის, რომ ისინი ამბობდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში უნდა მოაბრუნოს დასავლეთმა, იმიტომ რომ აქ ომში ჩათრევა უნდათ საქართველოს. აი, ივანიშვილის სააშკარაოზე, საჯარო სივრცეში გამოსვლას ქართული ოცნება უკავშირებდა პირდაპირ მეორე ფრონტს. აი, ამ ტიპის კამპანიებიც ჰქონდა მმართველ გუნდს. რამდენად ხედავთ აქ კავშირს და რამდენად ნორმალური იყო ასეთი პროპაგანდისტული ხაზის კულტივირება ქვეყანაში. I'm not sure about that, but I can tell you officially as a representative of the Federal Republic of Germany that we don't want a second front. We think it would be a great catastrophe. ფედერალურ რესპუბლიკას არ გვჭირდება მეორე ფრონტი და ვთვლით, რომ ეს იქნებოდა დიდი კატასტროფა. იგივეს ამბობს ევროკავშირი და იგივეს ამბობს ამერიკის შეერთებული შტატები. ჩვენ წინააღმდეგები ვართ მეორე ფრონტის. ძალიან დიდი მადლობა, ამ თემაზე აღარ გავაგრძელებ საუბარს, მაგრამ მინდა ისევ დავუბრუნდეთ 9 პუნქტიანი დავალების შესრულების თემას.
ხედავთ თუ არა საქართველოს ხელისუფლებისგან ნებას, მოდით დავაკონკრეტოთ და რომ ვიცოდეთ, მაინც და ეს საკითხი რომ ამოვწუროთ, რომ შესრულდება ეს დავალებები. და რამდენად სწორად აქვს ხელისუფლებას გააზრებული, რა ტიპის კლუბისკენ მიყავს ზუსტად ქვეყანა ამ დავალებებს. იმიტომ რომ თქვენ მახსოვს შეუსწორეთ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, როდესაც მან დაწერა ტვიტერში, რომ ევროკავშირი ეს არის პირველ რიგში ეკონომიკური გაერთიანება. მაშინ თქვენ საპასუხო პოსტი გქონდათ X-ზე, ანუ ტვიტერზე, რაც პირდაპირ წერდით და ახსენებდით შალვა პაპუაშვილს. ბატონო სპიკერო, საქართველოს ეკონომიკურ პროგრესზე გეთანხმებით, მაგრამ ევროკავშირი უმეტესწილად ეკონომიკური კავშირი არ არის. ევროკავშირის ხელშეკრულების მეორე მუხლი, ევროკავშირი დაფუძნებულია ადამიანის ღირსების, თავისუფლების, დემოკრატიის, თანასწორობის, კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებების ღირებულებებზე. ევროკავშირის მიზანია ხელი შეუწყოს მშვიდობას, მის ღირებულებებსა და მისი ხალხის კეთილდღეობას. ანუ როგორ ფიქრობთ, ამ ხელისუფლებას დაჭირდება ხშირად ამის შეხსენება? So, we would like Georgia to join the European Union. And as I said, nothing about the EU is a myth. We have the EU treaty, and it says there what are the goals of the European Union. The goals are first peace. Remember that the European Union was born out of the smoking rubble of the Second World War. ჩვენ ვიცით რომ ევროკავშირი ჩამოყალიბდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იმისთვის რომ უზრუნველყოფილი ყოფილიყო მშვიდობა და ეს არის სამი ძირითადი მიზანი ევროკავშირის ჩამოყალიბების თავისუფლების გარეშე ვერ გექნებათ ესე იგი ბედნიერი და უზრუნველყოფილი ცხოვრება მე იმედი მაქვს რომ პარლამენტის სპიკერს ამის ცოდნა აქვს და იმედი მაქვს რომ საქართველოს მთავრობა იმუშავებს იმისთვის რომ შეასრულოს ეს 9 პუნქტი იციან რომ ცოტა დრო აქვთ in an ideal situation we should და იდეალურ სიტუაციაში ჩვენ დავინახავთ პირველ შედეგებს ძალიან მალე და ჩვენ მზად ვართ ვიმუშაოთ საქართველოს მთავრობასთან ერთად იმ და სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად იმისთვის რომ ერთად მივახციოთ ამ მიზანს One of my jobs, da one of my contributions can be to explain what is the European Union, what is it all about. წვლილი ამ საქმიანობაში იქნება ის, რომ ახსნა და კიდევ ერთხელ შევახსენო იმაზე, რა არის ევროკავშირი, რა არის მისი ფასეულობები და როგორ უნდა მივახციოთ მაგათ ამ ფასეულობების დანერგვა საქართველოში. კი ბატონო და ეს პერსპექტივა საქართველოს გაეხსნა მას შემდეგ რაც უკრაინაში რუსეთმა დაიწყო თავისი ბარბაროსული ომი ამის შედეგი გახდა ის რომ ჩვენ აპლიკაცია გავაკეთეთ მიმართეთ ევროკავშირს სამივე ქვეყანამ და უკვე კანდიდატის სტატუსი გვაქვს და შემდეგ ეტაპს ველოდებით მაგრამ ხა უკრაინაზე მინდა გკითხოთ რამდენად ერთიანი იქნება ევროკავშირი უკრაინის დაფინანსების საკითხში და ოლაფ შოლცი რომელიც სათავეში უდგას აი დღესაც გააკეთა მან განცხადება რომ უკრაინას სჭირდება დახმარება და მოუწოდა მოკავშირეებს რომ არ ჩამორჩენ გერმანიას რამდენად შეძლებს რომ ამ თემაზე იყოს კვლავ კონსენსუსი და შემდეგ უკვე გადავალ ორბანზე მინდა გკითხოთ და ევროპულ არჩევნებზე I think the European Union will continue to support მე Ukraine. ვფიქრობ, რომ ევროკავშირი განაგრძობს უკრაინის მხარდაჭერას. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთის თავდასხმა უკრაინაზე ის იყო საერთაშორისო წესრიგის დარღვევა, კანონის უზენაესის დარღვევა და ესე იგი ძალადობის გამოყენება. და ჩვენ ვიცით, რომ აი ასეთი წყობის გამოცვლა ძალით მიუღებელია. Ukraine is defending our values. ჩვენ ისიც გვესმის არქად, რომ უკრაინა იცავს ჩვენ ფასეულობებს და რომელიც განსაზღვრავს ასევე ჩვენ მომავალს.
That's the first point. As you know, at the last European summit in December of last year, გასულ წელს დეკემბერში იყო ევროპული სამიტი და 50 მილიარდი იყო გამოყოფილი ყველა ქვეყნის მიერ გარდა უნგრეთისა უკრაინის დასახმარებლად. ჩვენ ვიმუშავებთ ამ მიმართულებით და მივახცევთ კომპრომისს ევროკავშირში იმისთვის რომ 26-მა წევრმა ქვეყანამ იმისთვის რომ მოვძებნოთ კომპრომისი და დავეხმაროთ უკრაინას და ჩვენ ევროკავშირის წესი არის კომპრომისის ნახვა და კონსენსუსამდე მისვლა. For a long time said I'm not ready for a compromise. In the end we usually do find a compromise. ჩვენ ყოველთვის მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ვთქვათ რომ არ ვართ მზად კომპრომისებისთვის ვახცევთ კომპრომისს. We will because ჩვენ აუცილებლად მივახცევთ ამ კომპრომისს. იმიტომ რომ ეს ჩვენთვის არის უმაღლესი პრიორიტეტი რომ დავაფინანსოთ უკრაინა ამ თავდაცვით ოპერაციებში. იმისთვის რომ უკრაინა მოიგოს ეს ომი და აღადგინოს თავისი ტერიტორიული სუვერენიტეტი და მთლიანობა. ჩვენ ვლაპარაკობთ 50 მილიარდ ევროზე. 25% of that is always from Germany. 25% ამისთვის ყოველთვის მოდის გერმანიიდან. Between Germany and Ukraine bilaterally we have committed already 27 billion. ჩვენ უკრაინას უკვე ორმხრივ ურთიერთობებში გადავეცით 27 მილიარდი ევრო. So Ukraine will continue to receive the უკრაინას დახმარების გაწევას გავაგრძელებთ. უკრაინისთვის დახმარების გაწევას. უკრაინისთვის დახმარების გაწევას ფაქტობრივად ვეტო დაადო ვიქტორ ორბანმა, მაგრამ ვიქტორ ორბანი იყო ერთადერთი 27 ლიდერიდან, რომელმაც მხარი არ დაუჭირა ევროკავშირის გაფართოებას საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, მოლდოვასა და უკრაინისთვის მოლაპარაკებების გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების გახსნას. და ეს ის ორბანია, რომელიც საქართველოს ერთადერთი ფაქტობრივად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ნომერ პირველი პარტნიორია ევროკავშირში. ორბანთან აი ამ ტიპის მეგობრობა ეხმარება თუ არა ჩვენს ქვეყანას ევროინტეგრაციის პროცესში. თუ პირიქით. The integration process is broad and meritorious. ინტეგრაციის პროცესი არის ფართო და დაფუძნებული არის იმ უპირატესობებზე და დადებხარეებზე, რასაც თქვენ რასაც შეასრულებთ. ჩვენ გვანახა ამ სამიტმა რომ მეგობრები უნდა სწორედ ამოირჩიო. ჩვენ ვიცით რომ ორბანმა დატოვა ოთახი მაშინ როცა კონსენსუსისთვის უნდა მიგვეღწია. Mr. Schultz appointed him to go out and to have a coffee. უკაცრავად But it's one example that we have a rule that we should და ეს არის იმის მაგალითი რომ ჩვენ გვაქვს იმის წესი როგორ უნდა მივახციოთ კონსენსუსს. ყველა ქვეყანა არის თავისუფალია რომ თავის გადაწყვეტილება მიიღოს. Democracy and pluralism means that also in the EU. მაგრამ ეს არის იმის ილუსტრაცია, რაც ნიშნავს დემოკრატია და პლურალიზმი. ჩვენ ვიცით რომ ყველანაირი ტიპის სახელმწიფო შედის ყველანაირი ტიპის მთავრობით ევროკავშირში, მაგრამ ჩვენ მაინც ვახცევთ იმ კონსენსუსს, რომელიც დამახასიათებელია ევროკავშირისთვის. და ახლა გავაგრძელოთ კვლავ ორბანზე, იმიტომ რომ ივლისიდან უნგრეთი ხდება ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა. მანამდე კი ივნისში არის ევროპარლამენტის არჩევნები, რომელიც განსაზღვროს თავიდან ევროპარლამენტის პოლიტიკურ შემადგენლობას.
თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რა კონფიგურაცია იქნება ევროპარლამენტში, რა ტიპის ძალები მოვლენ ევროპის საკანონმდებლო ორგანოში და მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ დღევანდელ კონტექსტს. შავნიშელი აპირებს გადადგომას და ის ლიბერალების სახელით იყრის კენჭს, რომ მოხდეს ევროპარლამენტში და სავარაუდოდ მას ევროკომისიის პრეზიდენტობაზე ექნება მოგვიანებით პრეტენზია, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი მანამდე მისი ადგილმონაცვლე ვერ მოიძებნება, თეორიული შანსი არსებობს, რომ ევროპული საბჭოს ყველაზე მაღალი პოზიციის ხელმძღვანელად მოგვევლინოს ორბანი. რამდენად განიხილავთ ამ შესაძლებლობას და რას მოუტანს ეს ევროკავშირს? So I don't know the outcome of the elections. არ ვიცი რა იქნება შედეგი. I think it's fair to say that there is a challenge that all democratic societies face nowadays. რომელსაც ქვია პოპულიზმი და რომელიც ემუქრება ყველა დემოკრატიულ საზოგადოებას simple solutions to და ძალიან მარტივი გამოსავალია. I'm speaking on a private basis. მე ხარ როგორც კერძოპირი ვლაპარაკობ. მნიშვნელოვანია რომ ადამიანებმა ნახონ რომ ესე იგი ტყუილი დაპირებები არ არის ნამდვილად მარტივი გამოსავალი. დემოკრატია არის ძალიან რთული პროცესი, რომელიც მოითხოვს ყოველდღიურ შრომას. So that will be a challenge for these upcoming ეს იქნება ნამდვილად გამოწვევა ამ არჩევნებისთვის, რაც შეეხება ევროპული საბჭოს პრეზიდენტობას, რომლის პრეზიდენტი დღეს არის მიშელი. He also said, and I believe that's true, it will be easy to find a successor. მან თქვა, რომ ის გადადგება და ძალიან მარტივი იქნება მისი ასე ვთქვათ ჩანაცვლება. მე არ მგონია რომ ორბანი გახდეს მიშელის ასე ვთქვათ მომდევნო პირი. მე ვფიქრობ ეს მხოლოდ თეორიული ვარაუდია. მაგრამ რაც შეეხება ივლისს, როდესაც უკვე უნგრეთი ოფიციალურად ხდება ევროკავშირის პრეზიდენტი, აი იქ ორბანის შანსები რამდენად იზრდება და რა გავლენას ახდენს ის, როგორც პრეზიდენტი ქვეყნის წარმომადგენელი ევროკავშირის საერთო პოლიტიკაზე. Well, the presidency rotates every. თქვენ იცით რომ პრეზიდენტობის როტაცია ხდება ყოველ 6 თვეში და ის ქვეყანა რომელიც არის პრეზიდენტი ქვეყანა ამ 6 თვის განმავლობაში მან უნდა გაატაროს ევროკავშირის პოლიტიკა და გააერთიანოს მოსახლეობა ევროკავშირის ასე ვთქვათ ევროკავშირში შემოვალი ქვეყნების ეს არის ძალიან კაი ტრადიცია და პრეზიდენტობა steps back from its national role. ემიჯნება თავის ეროვნულ ინტერესებს და ატარებს ევროკავშირის ზოგად ინტერესებს და იკავებს უფრო ნეიტრალურ პოზიციას. და ეს არის მოლოდინი ყველა პრეზიდენტი ქვეყნის, რომელიც ხდება ევროკავშირის პრეზიდენტი. გასაგებია და საინტერესოა რა თქმა უნდა თქვენი განმარტება ამ თემაზე და ახლა დაუბრუნდეთ ისევ საქართველოს და საქართველოს გერმანიის ორმხრივ ურთიერთობებს, რაც ბოლო პერიოდში იყო მთავრობებს შორის შეთანხმება მოქალაქეთა მობილობის შესახებ და ეს არის ერთ-ერთი ძალიან აქტუალური და მტკივნეული თემა საქართველოსთვის, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში მიგრაცია ძალიან გაიზარდა და მარტო ქვეყანაში, მარტო გერმანიაში, თქვენს ქვეყანაში მიმართვიანობა 2023 წელს იყო 9000-ზე მეტი ადამიანი დაახლოებით. მაგრამ ჩვენ ვნახეთ დეპორტაციის სხვადასხვა ტალღები. აი ეს შეთანხმება, რომელიც გაფორმდა საქართველოს შინაგან საქმეთა და გერმანიის შინაგან საქმეთა სამინისტროებს შორის, როგორ შეიძლება გავიგოთ, გაგრძელდება და უფრო აქტიური გახდება დეპორტაციები, ვის შეეხება ეს პროცესი? So first of all,
უპირველეს ყოვლისა თქვენც რომ საქართველოს შეუძლიათ ვიზის გარეშე მოგზაურობა გერმანიაში და მივესალმებით ქართველებს და საქართველოს ნამდვილად 9000-ზე მეტია ქართველი გერმანიაში ასევე ქართველებს შეუძლიათ ლეგალურად იმუშაონ გერმანიაში თუ მიიღებენ მუშაობის უფლებას, მაგრამ ესენი არიან თავშესაფარის მაძიებლები. და მათ ასე ვთქვათ ამბობენ რომ დევნილები არიან საქართველოსთან ჩამოსულები რომ მათ დევნიან სხვადასხვა მიზეზების გამო იქნება ეს სექსუალური ორიენტაცია რელიგია ასე ვთქვათ ეროვნება თუ ასე შემდეგ ჩვენ თავაზობთ ადამიანებს, რომლებსაც მართლა ემუქრება, ასე ვთქვათ, საფრთხე რაღაცა მიზეზების გამო, მაგრამ გერმანია მიიღო კანონმდებლობა, რომლის მიხედვით საქართველო არის ქვეყანა, სადაც უსაფრთხოება არის დაცული. როგორც წესი, საქართველოში არ არის სისტემატური დევნა რაღაცა გარკვეული ნიშნებზე დაღნობით იმაზე რაც უკვე მოვიხსენია anyone who comes from and the 9000 people that applied და ის 9 ადამიანი რომელმაც მოითხოვა თავშესაფარი იქ მხოლოდ 1%-ს მიენიჭება ასე ვთქვათ თავშესაფარი 1000 that means out of the 9000 სადღაც 1000 ადამიანი less than 9 actually got asylum that Georgia is a country of safe origin that means these procedures will be much faster ეს პროცედურები დაჩქარდება ასე ვთქვათ სასამართლოში და ძირითადი ამოსავალი წერტილი იქნება რომ საქართველოში ასეთ მიზეზების გამო არ არის ადამიანების დევნა და თუ ისინი ნამდვილად იდევნებიან გარკვეული მიზეზების გამო მათ ეს უნდა გამტკიცონ, მაგრამ თუ არა, მათ მოეთხოვებათ გერმანიის დატოვება. ჩვენ ძალიან ბევრი ყავს თურქეთიდან 90,000 იყო მაძიებელი. ჩვენ ეს სისტემა უნდა ასე თავშესაფარის სისტემა უნდა ნამდვილად ასე ვთქვათ დავალაგოთ და ამიტომ მხოლოდ იმ ადამიანებს მივცეთ თავშესაფარი რომლებსაც ნამდვილად ემუქრებათ საფრთხე მაგრამ ქართველებს შეუძლიათ რომ ჩამოვიდნენ და თუ ეკნებათ მუშაობის ნებართვა იმუშაონ ლეგალურად გერმანიაში if they're denied მაგრამ შესაფარზე ეუბნებიან უარს მათ უნდა დატოვონ გერმანია გასაგებია ეს ყველას საინტერესებს ძალიან ბევრი ადამიანს რომელიც ტოვებს ქვეყანას იმ იმედით იმიტომ რომ წლების წინ ბიძინა ივანიშვილი ამბობდა რომ გერმანიის მთავრობასთან მოლაპარაკებები აქვს რომ იქ ვისაც უნდა სამსახურის დაწყება შეუძლიათ გადააემზადონ საქართველოს მოქალაქეები და წავიდნენ და გერმანულ ბაზარზე იპოვონ სამსახურები Yes, they can. დიახ, ნამდვილად შეუძლიათ ჩავიდნენ გერმანიაში და მოიძიონ ლეგალური სამსახური. მაგრამ თავშესაფარი პოლიტიკური და სხვა ნებისმიერ მიზეზის გამო სულ სხვა საკითხია.
იმედია გვისმენენ ახლა საქართველოს მოქალაქეები და მათ მიიღეს ინფორმაცია ამ საკითხზე და გადაწყვეტილების მიღებისას ეს ინფორმაცია მათ დაეხმარება, თუმცა ეს ნამდვილად პრობლემატურ თემად რჩება, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში 100,000-ზე მეტმა ქართველმა დატოვა ქვეყანა და ევროპის სხვადასხვა ქვეყანას შეაფარა თავი, იმიტომ რომ აქ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობაც არის პრობლემატური და ბოლოს უნდა დაგემშვიდობოთ უკვე და დავასრულოთ ჩვენ ინტერვიუ, მაგრამ მედიის მდგომარეობაზე მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ბოლო კვლევა, რომელიც 2023 წლის ბოლოს დეკემბერში გამოქვეყნდა, ძალიან დრამატული იყო და ერთ წელიწადში 45-ზე მეტი შემთხვევა იყო გამოვლენილი ჟურნალისტებზე თავდასხმის, შევიწროვების და მძიმე ფაქტები იყო. თავი რომ დავანებოთ ნიკა გვარამიას პატიმრობას, რომელიც საბედნიეროდ დასრულდა, ის პოლიტიკური პატიმარი იყო დიდი ხნის განმავლობაში. მედიაზე შეტევები სავარაუდოდ გაგრძელდება არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით, რამდენ მნიშვნელოვანია რომ ხელისუფლებამ და ხელისუფლების მიერ მართულმა აგრესიულმა ჯგუფებმა იცოდნენ რომ ქვეყანა, რომელსაც უნდა ევროპული ქვეყნების კლუბის წევრი გახდეს, უნდა დაიცვას პლურალისტური მედიის და ჟურნალისტების უფლებები. Absolutely, freedom of speech. სიტყვის თავისუფლება, დამოუკიდებელი მედია, other human rights, freedom of assembly. სხვა ადამიანის უფლებები, ასე ვთქვათ, შეკრების უფლება. We say in Latin sine qua non. ეს არის sine qua non. Enter the European Union without. ამის გარეშე ევროკავშირში შესვლა შეუძლებელია და ევროპული კომისია ძალიან გულმოდგინედ მიაქცევს ყურადღებას იმას, რამდენად არის ეს უფლებები დაცული საქართველოში. და მე ვფიქრობ, რომ საქართველოში სიტყვის თავისუფლება გამოთქმა არ აკლიათ, მინდა გითხრათ, რომ ეს პრობლემა არა, მაგრამ ლაპარაკი არის მედიის დამოუკიდებლობაზე და იმ საფრთხეებზე, რომელიც ემუქრება ჟურნალისტებს საქართველოში და მე ვფიქრობ, რომ ეს სავალდებულო პირობა იმისთვის, რომ ევროკავშირის წევრი გახდე. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო თქვენი მოსაზრებები, განმარტებები, მაშინ როდესაც ქვეყანას მართლაც აქვს უმნიშვნელოვანესი პერიოდი, 2024 წლის არჩევნები და მთელი მსოფლიო იცვლება ამ წელიწადში და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გავლენას ახდენს საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და გავლენას ახდენს მსოფლიოში პოლიტიკური დღესასრიგის ფორმირებაზე. კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა პეტერ ფიშერს, ასეთი ხანგრძლივი საუბრისთვის, სტუმრობისთვის, პირდაპირ ეთერში, კულტურული პასუხებისთვის. მე მგონი საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, დღის სტუმარი ამით დასრულებულია ეს ნაწილი, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით საღამოს 6 საათიანი მთავარის დასრულებისთანავე.